სალამი, მოდი ვაღიაროთ, რომ ერთხელ მაინც ცაში დაგვინახავს ვარსკვლავი, რომელიც ვარდება. მე კი ახლა გაგიმხელთ ერთ ძალიან მაგარ საიდუმლოს. ისინი მეტეორები არიან. ზოგისთვის მეტეორიტი, თუმცა ალბათ ყველას გვსმენია სიტყვა კომეტა, ასტეროიდი, მეტეორიტი და ყველასთვის ეს განსხვავებული რამ არის. მოდი ახლა სერიოზულად განვიხილოთ, საერთოდ რას ნიშნავენ და როგორ და საიდან შეიქმნენ ისინი. ეს არის კოსმოსწავლე ეპიზოდი მე-5. კომეტები არიან პატარა ყინულის სხეულები, რომლებიც მზის ორბიტაზე ტრიალებენ. მათ აქვთ გრძელი კუდი და უმეტესობა საკმაოდ სწრაფად მოგზაურობს. მათი სიჩქარე დაახლოებით შეიძლება იყოს 10 კმ/წამში, ან თუნდაც 70 კმ/წამში. კომეტების უმრავლესობა იმ კოსმოსური მტვერისგან მსგავსი სხეულების ღრუბლებიდან წარმოიშვა, რომლებიც ახალ დაბადებულ მზის ორბიტაზე იმყოფებოდნენ. ეს მოხდა 4.6 მილიარდი წლის წინ, როცა ჩვენი მზე ბავშვი იყო, როდესაც მზის სისტემა სულ ახალ ბედა იყო და ფორმირებას იწყებდა. მატერიის უმრავლესობა გადაიქცა პლანეტებად, მაგრამ ის პატარა ნაწილებიდან არჩენები, რომლებიც ამ პროცესის დროს ცივ კოსმოსში გაიყინენ, გაცილებით სხვაგვარ ვითარებაში აღმოჩნდნენ. მილიარდობით, ტრილიონობით ესეთი სხეული არსებობს ჩვენი მზის ორბიტაზე, პლანეტებიდან შორს, თავი ერთად მოიყარეს და სწორედ ესეთი სივრცე კომეტების უმრავლესობისთვის სახლი აღმოჩნდა. კომეტები არიან მარტოსული მოგზაურები, რომელიც ასტრონომებისთვის და ფილოსოფოსებისთვის არაერთხელ ყოფილა შესასწავლი მასალა. ზოგიერთი პრეისტორიული ცივილიზაციისთვის კომეტები იყვნენ ღმერთის ნიშანი, რომ რაღაც კარგი მოხდებოდა, ზოგისთვის ასევე თითქოს რომ ძალიან მალე რაღაც ცუდი მოხდებოდა და ზოგადად კომეტა ყველას სხვადასხვანაირი აზრი ჰქონდა. თუმცა სიტყვა კომეტა მოდის ბერძნული ლექსიკონიდან და ნიშნავს, როდესაც გრძელ თმას ატარებ, ან როცა გაქვს გრძელი თმა. რა თქმა უნდა, ეს იმიტომ, რომ კომეტას აქვს გრძელი კუდი. ნიუტონმა კომეტები აღწერა როგორც სოლიდური სხეულები, რომლებსაც აქვთ თხელი კუდი, თითქოს და მზისგან შეწყალებული. თეორია, რომელიც თანამედროვე ასტრონომებმა შეიმუშავეს, კი არის შემდეგი. კომეტები არიან ასტეროიდების მსგავსი სხეულები, თუმცა ასტეროიდებისგან განსხვავებით, რომლებიც ძირითადად ქვის, ცოტა ყინულის და მეტალისგან შედგებიან, კომეტები არიან თითქოს და დიდი თოვლის გუნდები, ყინულის და ქვის ნაერთი სხეულები. როგორც კი მზეს უახლოვდებიან, იწყებენ გაცხელებას. ზოგჯერ მისი ყინული გარდაიქმნება გაზის ღრუბლებად. მაგრამ კომეტას მაინც სამი ძირითადი ნაწილი აქვს. პირველი მისი ბირთვი არის, ის მყარი სტრუქტურა, რომელიც მის ცენტრშია და რომელიც ქვის მტვერისგან და ყინულისგან შედგება. მეორე კი არის კომა, რომელიც აღნიშნავს მის მტვერს და გაზს. ეს ორი ელემენტი კი კომეტას თხელ ატმოსფეროს მსგავს უქმნის. მესამე და ბოლო კი არის მისი კუდი. კომეტებს ძირითადად ორი სახეობის კუდი აქვს. როდესაც მისი კუდი გაზით გაჟღენთილია და მეორე კი არის, როდესაც ის მტვრისგან შედგება. ეს ორი განსხვავებული კუდი ზოგადად სხვადასხვა მიმართულებებით იშლებიან. გაზის კუდი სწორად და მზისგან საპირისპიროდ მიემართება. კომეტა საითაც არ უნდა მიდიოდეს, მისი კუდი მზის შტორმების და მზის ქარის გამო თითქოს მზისგან საპირისპირო მიმართულებით მიყვება კომეტას, ხოლო მეორე სახეობის კუდი, მტვერის კუდი კი თითქოს კომეტას უკან მიყვება. კომეტის კუდი შეიძლება იყოს გაწელილი ძალიან დიდ დისტანციაზე, დაახლოებით ბოლოს ყველაზე დიდი კუდი, რომელიც კომეტას ჰქონია, იყო 10 მილიონ კილომეტრზე გაწელილი მთელ სივრცეში. კომეტის ორბიტა ძირითადად ეკლიპტურია ან ოვალური და ის ამ ორბიტას ასრულებს შეიძლება წლები, შეიძლება მილიონობით წლები მოუნდეს, რადგან კომეტის ორბიტა შეიძლება იყოს მოკლე ან ასევე უზარმაზარიც. კომეტები კლასიფიცირებულნი არიან მათი ორბიტის სიდიდით, პერიოდული ან მოკლე პერიოდული კომეტები. პერიოდული კომეტები არიან კომეტები, რომლებიც მზეს 200 წელზე ნაკლებ დროში ურტყამენ წრეს, ხოლო კომეტები, რომლის ორბიტა 200 წელზე მეტს ითხოვს, დასახელებულნი არიან როგორც დიდხნიანი კომეტები. ასევე არსებობენ, რომლებიც 1000 წელზე მეტ ხანს ანდომებენ ორბიტის შესრულებას და ამათ პარაბოლიკურ კომეტებს ეძახიან. ასევე კი არსებობენ კომეტები, რომლებსაც ჰიპერბოლიკურ კომეტებს ეძახიან და ისინი მხოლოდ ერთხელ შემოდიან ჩვენს მზის სისტემაში, ჩაგვივლიან, შემდეგ კი ტოვებენ ჩვენს სივრცეს. კომეტები გარდა იმისა, რომ ულამაზესები არიან, მათ შეუძლიათ სიცოცხლის განადგურებაც და ასევე შექმნაც კიდევაც.
არსებობს მოსაზრება, რომ კომეტა, რომელიც წყინულით დაფარულია, შეიძლება იყოს წყალის მომტანი, მაგალითად, რომელიმე პლანეტისთვის. კომეტები უმეტესად მაშინ არიან ყველაზე კარგი და მარტივი დასანახი, როდესაც ისინი მზისგან საგრძნობლად ცხელდებიან. კომეტა, რომელიც ყინულით სავსეა, არა მარტო წყალს, არამედ ნახშირ ორჟანგს და ნახშირბადის მონოქსიდს, მეთანს და ამიაკს შეიცავს. ეს ელემენტები ჩვენთვის გაზის სახეობები არიან, მაგრამ როცა ვამბობ, რომ კომეტა ქვით და ყინულით არის მოცული, ამ ნათქვამში გვანიშნავს მტვერს, ერთად თავმოყრილს, მაგრამ ასევე დედამიწურ ქვას. დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდესაც კომეტა მზეს უახლოვდება, ის იწყებს საკუთარი მასის დაკარგვას და დროდადრო შეიძლება ის უბრალოდ გაქრეს სივრცის უსასრულობაში. ზოგიერთი კი პირდაპირი გაგებით ერთი რეისი დაკეთებენ მსგავს საქმეს და პირდაპირ მზეში ეფლობიან. რა თქმა უნდა, იქ ცოცხალი არაფერი გადარჩება. წარმოიდგინეთ, არსებობენ კომეტები, რომლებსაც 2000 წლიანი ორბიტა აქვთ. და ზოგი ცივილიზაცია მას მხოლოდ ერთხელ ხედავს და გონიათ, რომ ისინი პირველად შემოიჭრენ ჩვენს სივრცეში, თუმცა ვერც ვერავინ შეიძლება დაადგინოს, რომ ისინი ადრედაც იყვნენ ნამყოფი. მოკლედ ეს მათ ორბიტაზეა და მათი ორბიტის სიდიდეზეა დამოკიდებული. კომეტის შესწავლა დედამიწიდან ძალიან რთულია და მისი ახლოვან შესწავლა ასტრონომებისთვის ძალიან სასურველი იყო. პირველად იყო 1980-იან წლებში, როცა კომეტა ჰელეი ჩვენთან დაბრუნდა. სხვადასხვა ქვეყნებმა ხომალდები გაგზავნეს, რომ კომეტის სიახლოვეს ჩაიფრინა, მაგრამ კომუნისტურმა მისიამ ვეგა 1-მა ეს პირველი შეძლო და წარმატებით გადაუღო სურათები კომეტას. დაბალი ხარისხის სურათები, რომელიც ახალი გადადგმული ნაბიჯი იყო კაცობრიობისთვის, რამდენიმე დღის შემდეგ კი ევროპულმა ხომალდმაც უფრო კარგი სურათები გადაიღო, უფრო კარგი ხარისხის და ჩვენი ცოდნა უფრო გაღრმავდა. როგორც გავარკვიეთ, გაზი კომეტისგან ჟონავს და ეს ხდება მისი სხვადასხვა ადგილიდან. კომეტის ზედაპირი კი ძალიან ბნელი ადგილია, რომელიც სინათლის მხოლოდ 4%-ს იერეკლავს. შემდეგი უკეთესი ნაბიჯი კომეტების შესწავლაში კი იყო 2014 წელს. კიდევ ერთი ევროპული მისია როზეტა, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე ფანტასტიკური და დრამატიკული მისია იყო. როზეტა გაგზავნეს კომეტის ორბიტაზე, ანუ ხომალდი დააპროგრამეს ისე, რომ კომეტამდე მიეღწია და მასზე რამდენიმე წრე დაერტყა და ასევე მასზე ჩაეგზავნა პატარა რობოტი, რომელიც უფრო კარგად გამოიკვლევდა მას. ეს კომეტა კი იყო 67P ჩურიამოვ გერასიმენკო. პატარა შემზარავი სხეული, რომელიც 4 კილომეტრის სიგრძის იყო. მისი ზედაპირით სავსე იყო ადგილებით, რომლებიც გაზის სხივებს ისვრიდა კოსმოსში. როზეტამ ასევე გაგზავნა ის პატარა რობოტი, რომელზეც წეხან გითხარით, მისი სახელი იყო ფილეი, რომელიც უნდა დამჯდარიყო ზედაპირზე, მაგრამ გაუთვალისწინებელი რამ მოხდა, როდესაც როზეტამ ის კომეტისკენ გაუშვა, ზედაპირზე დაცემისას თითქოს ახტლა კალათბურთის ბურთივით ორჯერ დაიწყო მოძრაობა, მაგრამ როცა კომეტა მზეს უახლოვდება, ყინული მის ზედაპირზე ცხელდება და სტრუქტურას იცვლის. სავარაუდოდ 67P კომეტა წარსულში უფრო დიდი კომეტა იყო. შემდეგ რაღაც შეჯახების გამო ის ორად გაიყო, ან ასევე პირიქით ორი კომეტა ერთად მოძრაობისას შეერთდა. ამის ზუსტი ვერსია ჯერჯერობით ვერ დადგინდა. თუმცა 2004 წელს NASA-ს ერთ-ერთი ხომალდი კომეტის კომას მიუახლოვდა და მისგან სინჯები წარმატებით აიღო და დედამიწაზეც ჩამოგვიტანა. ამ სინჯების ფრთხილი გამოკვლევის შემდეგ გავარკვიეთ, რომ მასში არსებობს ორგანული ნახშირბადი მოლეკულების სახით, ასევე ამინომჟავები. ეს ინგრედიენტები კი იმდენად მდიდარია სიცოცხლის შესაქმნელად, რომ ვერც კი წარმოიდგენთ. ზემოთ ჩამოთვლილი ელემენტებით ჩვეულებრივად შეიძლება სიცოცხლის შექმნა. ასე რომ ზოგიერთი მეცნიერის აზრით კომეტა ეს მოკაშკაშე ლამაზი სხეული არის სიცოცხლის მომტანი და ეს არც თუ ისე მცდარი ვერსია არის, რადგან ყველანაირი ფაქტი სახეზეა. ყველაზე პოპულარული კომეტა არის ჰელეის კომეტა, რომელიც ედმუნდ ჰელეის დამსახურებით, რომელიც პირველად მიხვდა, რომ კომეტები გამოჩენილი 1521, 1607 და 1682 წელს იყვნენ ერთი და იგივე კომეტები, რომლებიც ბრუნდებოდნენ და მიდიოდნენ და მან წარმატებით იწინასწარმეტყველა, რომ 1759 წელს ეს ჰელეის კომეტა ისევ დაბრუნდებოდა. მოკლედ, ჰელეის კომეტა ყოველ 75 წელში ერთხელ ბრუნდებოდა. ეს ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ბოლოს 1986 წელს ვიხილეთ ეს კომეტა, დღეს უკვე ვიცით, რომ 2060 წლამდე მას ვეღარ ვიხილავთ.
როდესაც კომეტა მზის სისტემის შიდა არეალში აღმოჩნდება, მზე მის ფორმას თითქოს უკეთებს ღრუბელს. მე აბსოლუტურად მჯერა, რომ დინოზავრები არსებობდნენ და მათი გადაშენების მიზეზი იყო მეტეორი, რომელიც რამდენიმე ასეული კილომეტრის სიგრძის იყო და რომლის კვალი დღესაც არსებობს ჩრდილოეთ ამერიკაში. თუმცა ყველას თავისი მოსაზრება აქვს. არავის მოუწოდებ, რომ დაიჯეროს იმას, რასაც ყვები, მაგრამ მეგობრებო, მეცნიერებამ ხომ ფაქტების გამოკვლევა და შესწავლა არის. ვიპოვეთ ძვლები, ვიპოვეთ ადგილი შეჯახების, ვიპოვეთ მათი ნაკვალები და რატომ არ უნდა ვთქვათ, რომ დინოზავრები არსებობდნენ და არც მეტეორი არ ჩამოვარდნილა. მაგრამ ამ თემას ღიად დავტოვებ და ყველა ადამიანს მაინც თავისი ინდივიდუალური აზრი აქვს. მოდი ასტეროიდებზე გადავალ. ასტეროიდები რაც არ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ შეიძლება დღეები გავიდეს და ცაში ვერაფერი დავინახოთ, ისინი ჩვენთან სულ ვარდებიან. თუნდაც ამას ვერ ვამჩნევდით. დღეში 100-საც კი აღწევს ჩამოვარდნის საშუალო ციფრი, მაგრამ ასტეროიდი შეიძლება იყოს ძალიან პატარა, თუნდაც 10 მეტრის სიგრძის, ან უფრო გრძელი 1000 კილომეტრის სიგრძის, თუმცა ძირითადად ჩვენ, ანუ დედამიწას აქვს დამცავი მექანიზმი და ამ მექანიზმს ატმოსფერო ქვია. ატმოსფერო ყველანაირ მსგავს სხეულს დედამიწაზე შემოსვლისას ცდილობს, რომ შეაჩეროს და თუ ასევე გავითვალისწინებთ ამ სხეულების სწრაფ სიჩქარეს, ამ მოვლენების გამო მოცემულ სხეულს ცეცხლი ეკიდება და დროთა განმავლობაში პატარავდება. ასე რომ შეიძლება ასტეროიდი, რომელიც დავუშვათ 100 მეტრის სიგრძის იყო, სანამ ატმოსფეროში შემოიჭრებოდა, ატმოსფეროს გავლის შემდეგ მიწაზე დაეცემა 1 მეტრის. მაგრამ ეს ყოველთვის არ ხდება. კუპერის კამარს ეძახიან ადგილს, სადაც უმეტესი მსგავსი მოზრდო ქვის სხეულები არიან თავმოყრილი და მზის სისტემას მთლიანად კი ორტის ღრუბელი აქვს შემოცმული. ეს ორი ადგილი არის სავსე ამ ყინულის და ქვის სხეულებით. მარსსა და იუპიტერს შორის კი არსებობს ასტეროიდების სარტყელი. თითქოს როცა მზის სისტემა ახლად დაბადებული იყო და პლანეტებმა ფორმაცია დაასრულეს, რაც ყველაზე ადრე გითხარით, ეს მორჩენილი ყველა სხეული ზოგიერთი გაიფანტა კოსმოსში, ზოგმა კი ერთად ყოფნა გადაწყვიტა, გრავიტაციაც ასევე დაეხმარა ყველაფერს და სწორედ ამ ორი პლანეტას შორის მდებარე სივრცეში ყველაზე დიდი ასტეროიდი, რაც უპოვიათ, არის დაახლოებით 960 კილომეტრის ზომის. ზოგიერთ ასტეროიდს, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, საკუთარი პატარა თანამგზავრი ყავს. როგორც ჩვენ ყავს ჩვენი მთვარე, ზოგ ასტეროიდს ყავს მსგავსი მთვარე და ასე შემდეგ. ეს კი არის სწრაფი აჩქარებული ვიდეო ერთ-ერთი კომეტისა, რომელიც გასულ წლებში ჩვენს დედამიწას მოუახლოვდა. როგორც ხედავთ, ის თითქოს ერთ ადგილას არის გაჩერებული და მისი კუდი უზარმაზარ სივრცეზე არის გაწერილი, მაგრამ კომეტა მოძრაობს ძალიან სწრაფად და უბრალოდ ჩვენ ამას ჩვენი თვალი ვერ არჩევს. რა თქმა უნდა, დედამიწის გრავიტაციის გამო, დედამიწის ბრუნვის გამო და ამას ბევრი ფაქტორი, ასე ვთქვათ, არეგულირებს. მეტეორი კი არის 10 მეტრზე ნაკლები სხეული და ის შეიძლება იყოს ქვიშის ერთი ნამცეცის ზომისაც კი. ისინი ძირითადად არიან ნარჩენები ასტეროიდებისა და თუნდაც მეტეორების ერთმანეთთან შეჯახების შემდეგ წარმოქმნილი რაღაც ნაშთები. როდესაც მეტეორი დედამიწაზე შემოდის, იწყებს წბას და შესაბამისად ცეცხლოვანი შუქიც ლოგიკურად თან ერთვის. ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რასაც ჩვენ ვარსკვლავ ცვენას ვეძახით, ან როდესაც შემთხვევით დავინახავთ, რომ რაღაც ვარსკვლავი გამოძრავდა და უცებ გაქრა. ალბათ ყველას დაგვინახავს ცაში ერთხელ მაინც მსგავსი რამ და უკვე ვიცით რასაც ნიშნავს ეს. მე კი ახლა ერთ რჩევას მოგცემთ, შუა ივლისიდან შუა აგვისტომდე თუ თქვენ მთაში წახვალთ და ღამის ცას კარგად დაკვირდებით, უამრავ ესეთ მეტეორს დაინახავთ, რომელიც ზოგისთვის ჯერ კიდევ ვარსკვლავია, რომელიც ვარდება, მაგრამ რეალურად უკვე კარგად იცით რაც არის ეს. და მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურებთ. მინდა გთხოვოთ, რომ თუ სამეგობროში გყავთ ისეთი ადამიანი, ვისაც კოსმოსი ასე ძალიან უყვარს, გთხოვთ უბრალოდ მათაც გავზიაროთ ვიდეო.
მადლობა და დროებით.